ეს არის ჩემი საქმეები და კიდევ გთხოვთ, ვინც ხართ 26 მაისის მონაწილენი, ვინც არ ხართ, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ყველანი პატივი მივაგოთ იმ დღეს გარდაცვლილ ადამიანებს და არა მარტო იმ დღეს, მთელი ამ 9 წლის, 10 წლის განმავლობაში, ვინც ცოცხალია, ვინც ჯანმრთელობა დაკარგა, ვინც გარდაცვლილები არიან, მათ მშობლებს, ყველას ბიჭებს წამოუდგეთ ერთი წუთით ცეთ პატივი და ამ ჩვენი დუმილით პროტესტი გამოვაცხადოთ იმის მიმართ, რაც ჩაიდინეს 26 მაის 2011 წლის. Ალბათ. დეპუტატებს მინდა ვთხოვო, ბატონო ოთარ. ბატონო ოთარ. ბატონო ოთარ. კოლეგებო. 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 ბატონ ზვიადაურს, ბატონ ლონდარიძეს, ბატონ ჩრდილელს. კოლეგებო. ბატონო ზურაბ, ზვიადაურს მიმართავ. ბატონ ზურაბ, გთხოვ დატოვოთ ხომათა დარბაზი. ბატონ ზურაბ, გთხოვ დატოვოთ ხომათა დარბაზი. დაიკავეთ ადგილები, კოლეგებო. პარლამენტის ხდომა მიმდინარეობს. დაიკავეთ ადგილები. ბატონო ტარიელ. ბატონებო. ბატონებო.